მოგესალმებით უყურებთ დიას მთავარ საინფორმაციო გამოშვებას ირმა ბუზიაშვილთან ერთად. Romelia is prioritetul საკითხები, რომელთა გადაჭრასაც გორელი ახალგაზრდები ითხოვენ. Მუნიციპალური ახალგაზრდული ფორუმი, რომელიც გორში ორი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა, დღეს დასრულდა. Მონაწილეთა მხრიდან ფორუმზე გაჟღერებული პრობლემატური საკითხები ჩვენმა ჟურნალისტმა მარიამ შავკანმა მოისმინა. 15 წლის დავით ბარჯაძე გორელი ახალგაზრდა. Მისთვის უმთავრეს პრობლემას მუნიციპალიტეტში ახალგაზრდებისთვის სამუშაო ადგილების ნაკლებობა წარმოადგენს. Სწორედ ამ მიზნით თანატოლებთან ერთად მუნიციპალური ახალგაზრდულ ფორუმში ჩაერთო, პრობლემის გაჭრის გზები შეიმუშავა და მერის წარმომადგენლებს გააცნო. Შემა მეგობრებმა დავიწყეთ პროექტზე მუშაობა, რომელიც მოიცავს ახალგაზრდების დასაქმებას. Ახალგაზრდების დასაქმება, როგორც ისეთ საკმაოდ პრობლემა არის ჩვენ რეგიონშიც და არა მარტო. Ჩვენ შევმუშავეთ გეგმა ჩვენ გუნდთან ერთად, რომელიც გავაცანით ადგილობრივ ხელისუფლებას. Დარწმუნებული ვარ, რომ მათ ნათლად გაიგეს რა ას გაუსვით ჩვენ ხაზი. Მთავარი პრობლემა იმაში არ არის, რომ ჩვენ არ გვაქვს სამუშაო ადგილები. Პრობლემა ბევრნაირია, მათ შორის ის, რომ ახალგაზრდებს არ აქვთ ინფორმაცია, როგორ მოძებნონ თავისი კვალიფიკაციის შესაბამისად სწორი სამსახური, როგორ მოთხოვონ დამსაქმებელს სწორი პირობები, სწორი განრიგი და სწორი ხელფასი. Ჩვენ ჩავატარებთ პროექტს, რომლის ფარგლებშიც ინფორმირებულობა იქნება მაღალ დონეზე საზოგადოებაში, ნუ ყოველ შემთხვევაში გორის და გორის რაიონების მასშტაბით. Ამ პროექტში ჩვენ შევარჩევთ აპლიკაციისა და გასაუბრების მეშვეობით ახალგაზრდებს 16-დან 29 წლამდე, რომლებსაც შანსი მიეცემათ, რომ სწორ პირობებში დასაქმნენ გორში და გორის რაიონებში. Multifuncționali sunt cei bine naclebă, ba bulingi municipalitatei sacrebulosa de axal gazdeps chori. Stăm șablă bine sarasebă, ba kide visirita de probleme bia. Romelit municipalitatei chim chori ba axal gazdeps samușa uadgile bine simți resta nerdată ați uchept. Mati media actrom. Arse bulgamot oeb tan gazam clave blat chelis plebam xarși de aud gebat. Am edat chams mega urus cani a problema rom berger uher mi cuțu dania municipalitatei chiar se boli sacrebulos tis xma chenși da zogada chen calak chiar se bol probleme bze chenși am ușa uitam problemis gada chis gzarom el sim gomare obsim așirom șapcuna tăsia tuca dava complexat tchut meti oți cati să ganșem tugari jucupi romelit romusat șaut areben lecția seminarebs competentoria damiane bida sacrebulos chiar se bol informație bs rom მიაწოდიან ამ ადამიანებს ხმას. Ეს იქნება გრძელვადიანი პროექტი, გადამზადდება ეს ჯგუფი, რომელიც ასე ვთქვათ, შემდეგ სხვა ჯგუფს გადაამზადებს, შემდეგ სხვა ჯგუფს გადაამზადებს და ჯაჭვური რეაქციით დაუკავშირდებიან ერთმანეთს. ჯგუფის წევრებმა განვიხილეთ, რომ ეს პრობლემა იყო ერთ-ერთი მწვავე პრობლემა. Ამ პრობლემის, ანუ, როდესაც ახალგაზრდებს არ აქვს შესაძლებლობა ან ის პირადი სივრცე, ზოგადად მულტიფუნქციური სივრცე არ არის ისეთი ჩვენ მუნიციპალიტეტში, რომ მაგალითად ახალგაზრდა მივიდეს და თავისუფალი დრო გაატაროს. Წვავე პრობლემა ეს იყოს ძირითადად, ჩვენ დავისახეთ მიზნად, რომ შეიქმნას ასეთი სივრცე, რაც ხელშეუწყობს კერძო მეწარმეობასაც, ასევე ტურისტებისთვის იქნება ძალიან მომგებიანი, მუნიციპალიტეტის ეკონომიკისთვის და ზოგადად ახალგაზრდების განვითარებას შეუწყობს ხელს. ჩვენ მუშაობთ თემა ბულინგზე, ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს პრობლემა დღესდღეობით და ყოველდღურად ხვდებით ამ პრობლემას ახალგაზრდებში. Ეს ხდება სკოლაში, ოჯახებში, საზოგადოებაში და ვფიქრობთ, რომ ეს არის პრობლემა, რომელიც იყო, არის და იქნება, მაგრამ მინიმალურად მაინც შევამცირდეთ, რომ არის რაღაც გზები, ჩვენ დავისახეთ აქტივობები, ტრენინგები, თამაშები, რომლებიც გვინდა რომ განვახორციელოთ და იქნებ ცოტათი მაინც შევამცირდეთ და ავამაღლოთ ცნობიერების დონე, რადგანაც ეს ყველაფერი ხდება ცნობიერების დაბალი დონის გამო და გვინდა რომ გავაკეთოთ, ანუ პრევენცია მოხდეს ამ ყველაფერს და ცნობიერების დონის ამაღლება. Gorelii ახალგაზრდების მიერ შემუშავებული პრობლემური საკითხები ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა დღეს კიდევ ერთხელ მოისმინეს. Მათი თქმით, ახალგაზრდების მხარდაჭერა მუნიციპალიტეტის განვითარებისთვის უმნიშვნელოვანესია და შესაბამისად პრობლემების მოგვარებაც ეტაპობრივად დაიწყება. Გუშინ დაიწყო გორის ახალგაზრული ფორუმი, ჩვენი ეგიდით ტარდება, ჩართულები ვართ, ძირითადი საკითხები, რაც გამოიკვეთება, რა თქმა უნდა, მაქსიმალურად შევეცდებით, რომ რეაგირება მოახდინოთ და გავითვალისწინოთ ეს საკითხები. Ძალიან საინტერესოა და ჩვენ დიდი სურვილია რომ ტრადიცია გახდეს ეს ახალგაზრდული ფორუმი და ყოველწლიურად ჩატარდეს. Მე მინდა ხაზი გაუსვა, რომ აი ამ ფორუმზე ვერი პრობლემა გამოიკვეთა, მაგრამ
Albat me arciavitul vii cei care mătușa tu întoarce rost probleme me vii sode, dar scuatașorii să măze mă picre bolici. Vitor, cu el a halgaz da să imit trese acporum și monatile obs acusurili rom municipalitatea smușe obașii acturate cu chartul. Dar mă adgindos tavis inițiative bii tavis inițiere bii da să șem. Es me tavși vii conda gatuali cine boli cu engo accesete programa. Roța bacalaureat sam tavreps Arcii nebit, sasurvaliat arcii nebit, ჩვენთან gadis sextuian shekrebas, estașie tuleba, da, im procesi, sagrebulos mușaubis procesi, tavidan bolom diaris chartul. Gorelia ახალგაზრდების მიერ ფორუმზე წამოჭრილი მოთხოვნების საპასუხოდ ისინი რეაგირებას ახლა უკვე ხელისუფლებისგან ელოდებიან. Ისინი იმედს გამოთქვამენ, რომ დაპირება დარდარჩება და არსებული ვითარება მცირედით მაინც შეიცვლება. Საქართველოში კორონავირუსის სახალი შტამის ომიკრონის გავრცელებით გამოწვეული რისკების გამო საჯარო დაწესებულებებში დასაქმებული ადამიანებისთვის პირველიდან 10 იანვრის ჩათვლით უკმე დღეები ცხადდება. საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ ასევე ითქვა, რომ შეზღუდვა არ ვრცელდება კერძო დაწესებულებებზე, თუმცა მათაც შეუძლიათ უკმე დღეების გამოცხადება. Დღეს კიდევ ერთხელ დაზუსტდა, რომ ღამის კლუბები ჯერჯერობით არ გაიხსნება. Რაც შეეხება ახალ შტამს, ომიკრონი უკვე დაუდასტურდა 24 ადამიანს. Როგორც ცნობილია, სკოლებში არის არდადაგები 29 დეკემბრიდან 17 იანვრის ჩათვლით და ამასთან დამატებით საბჭომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ უკმე დღეებად გამოცხადდეს 10 იანვრამდე პერიოდი 1 იანვრიდან დაწყებული. Ეს ეხება საჯარო დაწესებულებებს, ხოლო კერძო სექტორმა შეუძლია თავისით მიიღოს გადაწყვეტილება და იგივენაირად უკმე დღეებად გამოაცხადოს 1-დან 10 იანვრამდე პერიოდი. საქართველოში უკვე დაფიქსირდა ომიკრონის შტამი და მიმდინარეობს კიდე კვლევა რამოდენიმე შემთხვევაზე და პოტენციალი იმისა, რომ ჩვენთანაც ამ ვირუსის გავრცელება მოხდეს ხადია მაღალია. Შესაბამისად, კლუბებთან მიმართებაში, ანუ ლიბერალიზაცია მიმართულებით დღეს არ არის, ანუ არ მიგვიღია გადაწყვეტილება კლუბების გახსნასთან დაკავშირებით. Mitom rom tendenția ce un ahot tam soplioși, sadat tașebuli, o să-mi iau nova ikat, șez vudu e bida gaukmeve bi mokmedevs. Andres Kwak, tada sturebuli, uga uzaut hșem tova, uga aris, subokimim dinare obis, omikronis, uga erti kohorta, am șem tova și, pirveli ori șem tova rumelic, kamut hata, ușapat, mati contacte bis kamukle, mokta da, mat, uga sta uga struta, uga i ovaccini rebuli. Umravlesova, titi nazili matim, supuki de sașol, nu-i dinare obisaris, mâna ce mi-a dat cam de arse obse, aseve mi-a utit epsim, asrom, izvaccine, birați, cven, trei, scalt, coaps, aris, lavat sefecturi, hospitalizații, tam zimebis, da, letalbri, gamusaulebis, tavita națiulebis, cutrit, cansa putrebit, mocuit, o tepsi, am trebuit să fie organizația booster dozis, mișnul vaze, atgan booster doza, adliere, mișnul nat imunitate, da, organismis, da, cuișe, sa zleblubaz. Mat condat, sakmaut, pe uri contacte, da, contacte cu colegii din Gushin, de a da sturet, câte da mă tevit, o să dau orișem tchova. Am o să dau orișem tchova, aris zogerti contacte, magram am avut rost, aris da mă uchi de vel, câte șem tchova, vedea, titkmi scoela, aris șem otan. Scra șem tchova, șem o sulia, Dubai, Dan, erti tuit prin avit, SNR, Nadamiene, vivind zirita, dat formula, pirul, ertis, emazega, huden. Asevo, erti șem tchova, șem o sulia, Budapesti, Dan, erti șem tchova, aris Londoni, Dan, Da, ori șem tchova gahlat, turketis gaulit, africis kuehnevidan, da, aseve, eri șem tchova aris, americii șertevuli, stat de vidan. Trest reubit, mim dinare obscoile, eri șem tchova aris, trest ambulatoriului, arcer sar da cirebia staționari, aris mțire temperaturul mateve, eri gane pomartu, mahalic heleba, magram, როგორც გითხარით, ospitalizația arcer sar da cirda, da, arian sakshi, და პირვების ქვეშ. Ამავე დროს ამათი დაახლოებით 53 კონტაქტი იკვლევა კიდევ დღევანდელი დღით ჩვენი ეპიდემიოლოგებისა და ლაბორატორიული სამსახურების მიერ.
Martel Gunchi Național Rimodraubis Gadat Cotilebas Masobrivishim Shilobis Axis, Shesahab Morik Provocatia Suts Odeben Rogorciraklim, Obahitze Magnishna Samtuharuarum Beladis, Shantajitora Siadamianishim Shilobasit Reps, Kartuliot Nebis Serterti Lideri Archil Talakwaze Darts Munebuliarum, Hardam Jerbs Shim Shilobis Dats Rebisken Tavad Mihail Sakashulma Mozoda, Național Rimodraubis Opistan, Moshim Shilabis Twisk Arwebid Special Uri Lebebebia Gashleli Masobrivishim Shiloba Mihail Sakashulma. Așulis gata și suplebis motronit partiz lidere pe madam ex-prezidentis Hardam Cere pe madaizgăs. Moșim și lepșoris Arian Samokalako activiste biți partiz tamș domare Nica Melia war obstrom escadat cuetile pe Mihail Saakashulis ultimatumisă da motronis saputzul să mihez. Codisat șen, pe canașii, nișan scali zahara gaus. Samartliani, Marța Giulebisa, și rodisa Scoecanași, Sartul Euliga, Sugaut, Constituțiuri, Upleva, Rogorța Mokalva, Ches, Chavela Porba, Constituției Spagnești, Tunda Zumțvaves, Aris, Misa Salme Beliara, Saval de Bulo. Atis, cem, tkens, kitkens, gosazrebeps, cemit, hovna, aru, armia, eno, ce urat, hovna, armia, nebs, aru, da, uthrat, no, vigacam, aidzula, umzimesi, umzimesi, omis, gamo, eneba, ulicom, șimș. Asta e tira, margut, consultant, nikad am uitat un vazus, da, pointan. Da, am niște ovania, getwe, politicul, risalciu, spormace, zgadzugeva, ratkama, unde armia mirie. Mihail Saakashvili, kudeboda, kaci, sikudili spirase. Meormoc se trece șimșilobi, ormoc da meores, ormoc da mehutes, da se șimșilobi, da mașinar șemoutulie, ultimatum, da ahlar, atunci șemoutulie, da ultimatum. Arar, Mihail Saakashvili, este tia de meniu, ta vismei govreps, da tana merbzoleps, e unebo de tro, ait cu enisit socle, da jamteloba. Gamo acțiis moțcoba este cahlau tu care chimilis mongrelida ară seriozuli politici smagalit. A globaluri procese bim mendinare obzda rusetistuis sagangebot nistalovani formati sami plus sami gaz saptriste nash. Dar asa corolele sa cartelu arisc iis elementi romeli sa am formulasi arjdeba de sored mașini emtcova cu la peri ertmanet. Sa acasulis biziș chamosla es cautaubeli მოწოდებები დესტაბილიზაციის საკეთ დესტაბილიზაცია არ გამოდის შიმშილობის საკეთ შეიგების თემის შემდეგ ეს რეალობა გვაფიქრებინებს ეს სტრატეგიული მიმართულება რომელიც პრაქტიკულად ჩაიშალა ეხლა უნდათ რომ ახალი იმპულსი მიიღოს და ახალი სიცოცხლე შეიძინოს. Საერთოდ რატომ მიიღეს ეს გადაწყვეტილება, ჩვენთვის დაუგებარია. სამოქალაქო თანხმობაზე არის ინიციატივა და ისინი არაცხადებენ ამ ინიციატივის ჩართვაზე უარს. გამიგია შიმშილობა ისეთი მოთხოვნებისთვის, რომელიც რაღაც უფლებრივ მდგომარეობას აუმჯობესებს, რაღაცა სხვა ტიპის მოთმარა. გახსენით კარი და გამომიშვი, გამოუშვით კაცი ციხიდან ასეთი შიმშილობის, ასეთი მოთხოვნა. Auzi, ar გამიგია da, amis cu ce și lupa, da, aram gonia, amas, ce să vă amșește de gimogos. Nu gonia, nacimul zvoi, biscați pe televa, aris, salian, uheșestama, saier tot moscotilia, brialobas, da, arski mesmis, ratom gaak, etes, isas gaak, etes, mi aruci ramizani, absolut, la pers.
Gorj municipalitetshi pirveli tovli movida, Mosulin Alekis gamo sagangebo rezhimshi mushaobs Gorj municipalitetis ketilmoqobis saagento. Gaertianebis khemtsqonelis Georgi Barjadzis tkmit ghamis saatebshi khalakis mtels territoriaze moqda gzis saval natsilze teknikuri marilis daqra, misive tkmit isini mzadarian rogorc teknikurad ise adamianuri resursit rtuli meteorologiuri pirobebis arsebobis shemtkhovashi shesebamisi samushaobebis chasatareblat. Suhandeli gamiden davitsqet gzis saval natsilzebze marilis chetana ki ekhlas mimdinareobs emtsutshi arian tqiavis egnetis khares gzis khalaki srulad gvaqs marili moqreli ukve da mimdinaro tekhnikam zataris gvaqs marili qolapristvis zatavart rom gaumkravdet meteorologul pirobebs qavs ori spes tekhnika romelis ari marilis saqreli qavs sami ertheuli tractori, quaus, sami camazi, romezet, saciruebis, da gartulebis, șemtkoci, ca da ikreba marilda, șemtamhuare, mușahelit, șeguzli, echidanat, susargeblot, mokris, sașolevit. სახელმწიფო საზღვრის უკანონო გადაკვეთა ეს მიხეილ სააკაშვილისთვის წარდგენილი ბოლო ბრალია. დღეს საქმის პირველი არსებითი განხილვა გაიმართა, თუმცა პროცესს არ დასწრებია პატიმრობაში მყოფი ექს-პრეზიდენტი. მხარეებმა სხდომაზე რამდენიმე კონკრეტული შუამდგომლობები დააყენეს, რაც პატიმრის ჯანმრთელობის მდგომარეობას და გამოძიების ფარგლებში მოპოვებულ მტკიცებულებებს ეხებოდა. მოსამართლის გადაწყვეტილებით ორივე მხარის მოთხოვნა დაკმაყოფილ და გარდა ტელეფონით სარგებლობის უფლებისა, რასაც მიხეილ კაშვილის უფლება დამცველები ეთხოვდნენ. მორიგის ხდომა 13 იანვარს 13 საათზე გაიმართება. Ხევანდელ სასამართლო პროცესზე სულ დაადგა სამი შუამდგომლობა, აქედან ერთი შუამდგომლობა დააყენა ბრალდების მხარემ. ეს უკავშირდება ბრალდებულ მიხეილ სააკაშვილის ტელეფონიდან გამოთხოვილ ვიდეოებს და სხვადასხვა ჩანაწერებს, რომელიც დაერთო საქმეს, დააკმაყოფილა მოსამართლემ. დაცვის მხარემ დააყენა ორი შუამდგომლობა, ერთი იყო მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით და ამას ბრალდების მხარეს დაეთანხმა და დაერთო საქმეს, ხოლო რაც შეეხება სატელეფონო ზარების განხორციელების შეზღუდვასთან დაკავშირებით, ბრალდების მხარემ განმარტა რომ აღნიშნულ შუამდგომლობაზე სასამართლომ უკვე იმსჯელა წინა სასამართლო პროცესზე და ერთ შუამდგომლობაზე, როდესაც სასამართლო იმავე სასამართლოში დგება მეორე შუამდგომლობა უკვე მიღებულ გადაწყვეტილებაზე, ამ შემთხვევაში განხილვის სამართლებრივი საფუძველი არ არსებობს. საქართველოს მესამე პრეზიდენტი დაბრუნდა სამშობლოში და დაბრუნდა განსხვავებული ფორმით, ვიდრე ეს დაანონსებული იყო, იმიტომ რომ მას შემდეგ, რაც მან გამოაქვეყნა თვითმფრინავის ბილეთი, საქართველოს უცნებამ დაიწყო საუბრები კონტრაქციის ორგანიზებაზე და პროვოკაციებზე და ზუსტად იმიტომ, რომ მის სამშობლოში დაბრუნებას არ მოყოლოდა არანაირი გართულება. არც ერთი ადამიანი არ დაზარალებულიყო, მიხეილ სააკაშვილმა გადაწყვიტა სხვა ფორმით, არა დეკლარებული, არა დაანონსებული ფორმით დაბრუნებულიყო საკუთარ სამშობლოში. და პრეზიდენტისთვის ბრალის წარდგენა სამშობლოში დაბრუნებაზე არის ბუნებრივია აბსურდული. ეს იყო რეალურად გმირული ნაბიჯი მიხეილ სააკაშვილის მხრიდან. Karemos ზედამხედველობის დეპარტამენტი მუშაობის საგანგებო რეჟიმზე გადადის და წინა საახალწლოდ ქვეყნის მასშტაბით წიწოვანი ხელმცენარეების რეალიზაციის პუნქტების მასშტაბურ მონიტორინგს იწყებს. დეპარტამენტის ეკიპაჟების მიერ წიწოვანი ხელმცენარეების უკანონო მოპოვების აღკვეთის მიზნით 24-საათიან რეჟიმში კონტროლდება ის რეგიონები, სადაც წიწოვანი ტყეებია, მათ შორისაა შიდა ქართლი, სადაც კანონდარღვევის არაერთი ფაქტი გამოვლინდა. Წიწოვანი ხელმცენარეების მოპოვება და რეალიზაცია კანონიერია მხოლოდ სანერგეებიდან, პლანტაციებიდან, საკარმი და მონაკვეთებიდან და იმპორტის შემთხვევაში. რეალიზატორმა უნდა წარმოადგინოს ხელმცენარის კანონიერად ფლობის დამადასტურებელი სათანადო დოკუმენტი. წიწოვნების უკანონოდ მოპოვებაზე საჯარიმო სანქციები 200 ლარიდან 2000 ლარამდე მერყეობს. ახლოვდება ახალი წელი და გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლები იწყებენ უწყვეტ პრევენციულ ღონისძიებას წიწოვანი მცენარეების მოპოვების, ტრანსპორტირების და რეალიზაციის პუნქტებზე. ნებისმიერი კანონდარღვევის ფაქტის გამოვლენისთანავე გატარდება მოქმედი კანონმდებლობით გათვალისწინებული პასუხისგებლობის ზომები. Gorj სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტში ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებების მოსწავლეების ნახატების ეროვნული კონკურსის გამარჯვებულები დააჯილდოვეს. კონკურსის ფარგლებში შემოსული იყო 23 ნაშრომი, აქედან გამოვლინდა 13 საუკეთესო ნახატის ავტორი, რომელთაგან 10 სიგელებითა და სიმბოლური საჯუქრებით დაჯილდოვდნენ, ხოლო პირველ, მეორე და მესამე ადგილზე გასულებს ფულადი ჯილდო და სიმბოლური საჯუქრები გადაეცათ. კონკურსი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ორგანიზებით ჩატარდა. Thank you.
მეცნიერების პოპულარიზაციის წელიწადი მთლიანად წლის განმავლობაში და ქვეყნის მასშტაბით ტარდებოდა 20-დან 25 დეკემბრამდე. Გვაქვს შემაჯამებელი ღონისძიებები და გამოვაცხადეთ მეცნიერების პოპულარიზაციის კვირეულად. Დღეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანი დღეა მთელი ქვეყნის მასშტაბით, რადგანაც სწორედ ჰორიზონტ ევროპის ხელშეკრულების რატიფიკაცია მოხდა საქართველოს პარლამენტის მიერ და ეს არის კიდევ ერთი და მნიშვნელოვანი შესაძლებლობა ჩვენი აკადემიური და სამეცნიერო სივრცისთვის, ჩვენ მეცნიერებს, საქართველოს მოქალაქეებს უკვე შეუძლიათ მონაწილეობა მიიღონ იგივე პირობებით, როგორც ევროკავშირის ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქეს და ჩაერთონ ძალიან დიდ ბიუჯეტიან კონკურსებში, რომლის საერთო ბიუჯეტი ევროკავშირის მასშტაბით 95.5 მილიარდი ევროა. Სწორედ დღევანდელი ღონისძიებაც, რომელიც გორის სახელმწიფო უნივერსიტეტში იმართება, ეს არის სწორედ ახალგაზრდების გამოძახილი, რომლებსაც მეცნიერების ინსპირაციით შექმნილი ფერწერული ტილოები აქვთ დღეს წარმოდგენილი და ჩვენ ეს კიდევ უფრო მეტ იმედს გვწევს, რომ ხვალინდელი დღე უკეთესი გვექნება ამ ქვეყანაში, ხვალ კიდევ უფრო მეტი მეცნიერი გვეყოლება, უფრო საინტერესოდ მოაზროვნე ახალგაზრდა და სწორედ ამას ემსახურება საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტროს ეს აქტივობა, რომ მეტი სკოლის მოსწავლე, მეტი გნებავთ სკოლამდელი აღსაზრდელი, გნებავთ ნებისმიერი პროფესიის ადამიანი, კიდევ უფრო ახლოს მივიდეს მეცნიერებასთან და გაითავისოს რა საინტერესოა ცხოვრება მეცნიერებით. ქვეყანამ გადადგა ძალიან ძლავრი ნაბიჯი, მოგეხსენებათ, რომ ხელი მოეწერა ჰორიზონის აი ამ შეთანხმებას, რომელიც ჩვენი მეცნიერებისთვის არის აბსოლუტურად ახალი სუნთქვის გახსნა იმ საგრანტო, ასე ვთქვათ, სივრცეში, რომელიც არის ევროპაში, ევროკავშირის სივრცეს გულისხმობ და აი ამის ფარგლებში ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებელში გაიხსნა ოფისები. Მათგან ერთ-ერთი ოფისი გახსნა ბატონმა მინისტრმა, ბატონ მიხეილ ჩხენკელი ბრძანდებოდა მოგეხსენებათ ამ ოფისის გახსნაზე და ეს გახდება ჩვენს რეგიონში და არა მხოლოდ ჩვენს რეგიონში მრავალი სამეცნიერო აქტივობის განხორციელების საწინდარი. აი ამ ოფისის გახსნის ფარგლებში მაშინ ჩვენ დავაანონსეთ ეროვნული, ასე ვთქვათ, ღონისძიება, ეროვნული კონკურსი ნახატების, რომელიც მიძღვნილი იქნებოდა სხვადასხვა სამეცნიერო თემატიკისადმი და სწორედ დღეს მოხდა ამ ნახატების, გამარჯვებული ნახატების გამოვლენა და მათი დაჯილდოება. Მე მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს, მინისტრის მოადგილეს ქალბატონ ნუნო კამიცკევიჩს, რომელიც ჩამოვრძანდა ჩვენთან და თავად გადასცა გამარჯვებულებს ეს საჩუქრები და სამახსოვრო სერტიფიკატები. Ჩვენი ნახატი არის ეს, ანუ მის სათაურია სიმშვიდე. ინსპირაციის წყარო იყო ნიკოლა ტესლას გამოგონებები, მე მიყვარს ეს მეცნიერი, რადგან ანუ თავისებური მეცნიერია, თავდაპირველად არ იყო დაფასებული, რა თქმა უნდა, როგორც მაგალითად ედისონი, თომას ედისონი, ჩვენთვის ხალხისთვის ყველასთვის ცნობილი. მაგრამ ანუ მის შემოქმედება და მისი საერთოდ მეცნიერული ნაშრომები არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანებისთვის და ჩვენ მათ ანუ გაკვალულში მივდივართ, ასე ვთქვათ. Და გამოშვებას ვიდეო კოლაჟით განვაგრძობთ 22 დეკემბრის დღის მთავარი თემები ნახეთ ჩვენს ეთერში. Нарко დანაშაულთან ბრძოლის საკითხზე დღეს შინაგან საქმეთა სამინისტროში ბრიფინგი გაიმართა. Შინაგან საქმეთა სამინისტრო განაგზობს ნარკო დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლას. Ხოლო დეკემბრის თვეში ჩატარებულ კომპლექსური ოპერატიული და საგამოძიო მოქმედების შედეგად თბილისსა და რეგიონებში ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლებთან ერთად 9 პირი. Აჭარის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა 2, ხოლო თბილისის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა 1 პირი დააკავეს. Мат бралатედებად განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვა საქართველოში უკანონო ჩემოტანა და ნარკოტიკების უკანონო გასაღების მცდელობა. სამართალდამცველებმა მიმდინარე თვეში 5 კილოგრამზე მეტი ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი და 2 კილოგრამი კოკაინი ამოიღეს. 2021 წლის 21 დეკემბერს ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის მებაჟე ოფიცრებმა და შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ერთობლივად ჩატარებული ღონისძიების შედეგად თბილისის საერთაშორისო აეროპორტში თურქეთის რესპუბლიკის მოქალაქე დააკავეს. მისი კუთვნილი ბარგის შემოწმების შედეგად სამგზავრო ჩანთაში მოწყობილ სამალავში 2 კილოგრამი ნარკოტიკული ნივთიერება კოკაინი იქნა აღმოჩენილი. ბრალდებული ტრანზიტული გადაზიდვის გზით ცდილობდა ნარკოტიკების საქართველოში შემოტანას.
Garda amisă, samartal namționalmat, hutme de gembers, tpilici de acabul, iris, iradi de sashorubili, vinis, frecișe de gat, ertichilul de exasi grambi, heroini amuzes. Hot, hexmet de gembers, lago de șerte, tipral de bulis, iradi frecișas, orichilul de urasi grambi, narcoticul sashoaleva, heroini amuzes. Și ne gândesc că este ministrul prioritetat cu arceva, narcodanașa ulis, ahmobhra, da, narcotice, cam s-a gheblebis, mi-am dat un casri, politicis, catareva. Ahsanic naviarom, bolohutic, zgan malobași, hvela zemeti narcorealizatorii, mi-am din arcel, stau cavet. Zurs șeva geamut, mi-am din arcel, da, ca sunt obotorietas, ozda arcel, sacartolos maștabit, narcodanașa ulis, mi-am dat ulebit arcebuli, statisticuri, monacembi. Mimdinare წლის 22 დეკემბრის მონაცემებით სულ დაკავებულია 126 ნარკორეალიზატორი. Ამოღებულია 19 კილოგრამამდე ნარკოტიკული საშუალება ჰეროინი, 4 კილოგრამი კოკაინი, 5000 აბი სუბუტექსი, 3 კილოგრამი ალფა პვპ, 26 კილოგრამი ბიო და სხვადასხვა სახის ნარკოტიკული საშუალებები. Შინაგან საქმეთა სამინისტრომ ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ საკანონმდებლო ცვლილების კუთხითაც იმუშავა. Nișnolovat gamcasta sargeli, narcoticul sașolbebis, gamsageblebis mimart, suliobi ședegat narcoticul sașolbebis, gamsageblebis mimart, minimaluri sargeli, atitele tausulbebis acuetat de gani sahura holo, maximaluri grat, oțelamdian, uado tausulbebis acuetat de gindam. Sakanum de bol suliobi agres pe șehop, psihotropul nipterebis ucanu, gasagebas, da igi, ca imigina agnesul nipterebis ucanu, damza de bisgan, da, ședzena, șednahusgan, madlop urat rebistus. Kirchi Eronuli Bankis Shesaheb Kanonis Tsvlileba Sitkhos. Sandro Rakhvieshvilis Gantskhadebit Mokmedi Kanondeblobit Eronul Bank Supleba Aks Nebismieri Informatsia Konfidentsialurat Gamoatskhados. Kirchis Iniciativis Mikhedvit Sakartvelos Parlamentis Tsevs Motkhovnis Shemtkhovashi Shesazlevloba Unda Khondes Sajiro Informatsia Moitkhovos. Kanonshi Eronul Bank Saks Upleba Nebismieri Informatsia Uvado Damalos. Da, asta tu cumva vosle bara ca haravi sau cumva nașiar, stau dați să mi izos as sus haravi să ertot. Ce gac, cumle bai, rulul bancis, rulul canoșe, rulul bancze. Să dați parlamentare, să ecnebat, sulit stoma, ne bismer informația, zei rulul bancis, să acneano, să razat pe rase heva, rulul bancis, să acneano. Pacto vreau de zahane, damate, discaps, as finanțul sistemului, asta ne sfa problema zahara. Ce smagram cu azi, cuen, parlamentare, ce zlobo vas, გავიგოთ რა ხდება ეროვნულ ბანკში. რატომ გაუჩინარდა და სად იყო სამი დღის განმავლობაში რამაზ გერლიანი? ეკონომიკის ექსპერტი გამოჩნდა. გავრცელებული ინფორმაციით ის პოლიციამ ქალაქ გარეთ გამთენიისას იპოვა. გერლიანი რამდენიმე საათის განმავლობაში პოლიციის განყოფილებაში გამოკითხვაზე იმყოფებოდა. შეგახსენებთ, ბოლო დღეების განმავლობაში ექსპერტის გაუჩინარებასთან დაკავშირებით აქტიური საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობდა. გამოიკითხნენ მოწმეები, ჩატარდა ჩხრეკა და ამოღებულია მისი მობილური ტელეფონი. Georgi Gogniashvili, polițielis khvidan, chemi mart ughirsi da pativaqris khmedeba. Es iqo dziritadi mizezi, rats dagrovdat, rota ganmalobashi chemshi da miwedi am gadaqopiloban. An tkveni nebi gitsas. Chemi nebit viqavi gadatsasuli. Omaqana sitqvieri sheuratsqopa, chems pirat sakutrebashi momiqo tsru motivit dakitkhva da ase shemdeg. Ratom iqo vitsas. Sigurtan șehotra. Da, ratom dabrobit. Poliția momistro, poliția momistro da ver. An rogor helobani gartobis mtkomarebs. Sudat var khalkhno. Karbebi ertiani natsionaluri mozdraobis ofistan partis tsevrebisa da mati mkhardamcerebis natsili Mikhail Saakashvilis gatavisuflobis motkhovnit shimshilobas iqebs. Natsili ki aropirebs protestis ukidures formas sheuertdes. Isini mative tkmit brzolis sva bergets gamoiqeneben. Partis tamzhdomaris gantskhadebit ki protesti uvadod ikamde gakrdzeldeba vidre qopili prezidenti ar gatavisufldeba. Nikameliam masobrivi shimshiloba Gushin Rustavelis gamzirze gamartul aktsiaze daanosa. Es aris deaze masobrivi S-a protestat, uvado, șimșiluba. Amet abze. Am. Umtuavesi. Arată zalul dobrivi. Protestit. Pe dat un lucru, ce e concretul ședegeps, mi vidim. Mă rez ședegebi. Ikneba, naționalul imodrov, istuschiara, pozitiv. S-a zugadu e bistvis. Pirve rici. Proteste, ca zel de romana, s-a nam, istoriul usamartova, arahboi treba. Istoriul ia. Usa martloba, podesas kveqnis mesa prezidenti kas datqoebuli. Ara, me ar vapirebs shemshilobas, imtoro brzola aris bralo komponentiani, svadasva, asavtvat, mimartulebit.
და არსებობს ასე ვთქვათ რაღაც კონკრეტული ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია, რომელიც უნდა შევასრულო. თავი მოწოდება არის ის, რომ განთავისუფლდა საქართველოს მესამე პრეზიდენტი, ძალიან მნიშვნელოვანია გვესმოდეს, რომ ქვეყანაში არის პოლიტიკური დევნა. უერთდები ჩემი თანამებრძოლების, მეგობრების პროტესტს და ვაცხადებ პროტესტის უკიდურეს ფორმას, შიმშილობას. ეს შიმშილობა შეწყდება მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც საქართველოს მესამე პრეზიდენტი იქნება განთავისუფლებული და ამ ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ შეწყდება პოლიტიკური დევნა. ცინიკური დამოკიდებულება საკუთარი ამომრჩევლის მიმართ, ასე აფასებენ მმართველ გუნდში შიმშილობის დაწყების გადაწყვეტილებას. ქართული ოცნების წარმომადგენლების განმარტებით, ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში შიდა პარტიული კრიზისია. უმრავლესობაში ამბობენ, რომ ფანატიკოსების შიმშილს გავლენა არ ექნება კანონის აღსრულებაზე. ხერხული ალბათ, როდესაც რამოდენიმე ასეულ ადამიანს დაპატიჟებს საკუთარ დაბადების დღეზე და შემდგომ მოუწოდებს მათ შიმშილობისკენ, მით უმეტეს ისეთ ოფისში, როგორიც ნაციონალურ მოძრაობას აქვს, სრულად გაუგებარია რა საჭიროა ოფისის წინ ამ სიცივეში კარვების გაშლა, მაშინ როდესაც მათ შეუძლია თავად ოფისში იშიმშილონ, ეს უკვე ემსგავსება საბავშვო ბაღის ზღაპრებს, სხვა არაფერს. მე უსურვებ მათ, რომ დაანებონ ამ ცინიკურ დამოკიდებულებას თავი და თქვენ გარემოში შეხვდნენ ახალ წელს. ნაციონალურ მოძრაობაში არის შიდა პარტიული კრიზისი და ისინი ვერც კონცენტრირდებიან და ვერ ერთიანდებიან იმ ყველაზე უღირსი მიზნის გარდა, რომელსაც ქვია მიხეილ სააკაშვილის დამნაშავე ადამიანის ციხიდან დახსნა. თავის დროზე შიმშილობას არ ქონდა არანაირი გავლენა სახელმწიფოს მხრიდან კანონის აღსრულებასთან დაკავშირებით და ის ვერ იქნება განთავისუფლებული მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ფანატიკოსი ადამიანები იწყებენ მის გამო შიმშილს. ექსპრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის მიერ საქართველოს სახელმწიფო საზღვრის უკანონო კვეთის საქმის განხილვა გრძელდება თბილისის საქალაქო სასამართლოში დღეს მორიგი პროცესია. ადვოკატების განცხადებით, პროცესი პოლიტიზირებულია და მას არანაირი კავშირი აქვს სამართალთან. შეგახსენებთ, საზღვრის უკანონო კვეთის ბრალდებით მიხეილ სააკაშვილი მიმდინარე წლის 1 ოქტომბერს დააკავეს. შეზეთაცვის მხარეს აქვს რამდენიმე შუამდგომლობა, რომელსაც სასამართლოზე გავამჟღერებთ და რომელთა დაკმაყოფილებაც პრინციპში აუცილებელი იქნება ამ საქმის სრულმხრივი და ობიექტური გამოკვლევისთვის. ბუნებრივია, მოლოდინი არ გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ სასამართლო რაიმე ტიპის ობიექტურობას გამოიჩენს. ეს არის არა იურიდიული დისკუსიის, ან იურიდიული პროცესი, არ სამართლებრივ ჩარჩოში მოქცეული პროცესი, არამედ სამართლებრივი წესებით, ფორმალური წესების დაცვით მიმდინარე პოლიტიკური პროცესი. საქართველოს პრეზიდენტი ოპოზიციასთან კონსულტაციებს განაგრძობს. სტრატეგია აღმაშენებელში აცხადებენ, რომ სალომე ზურაბიშვილთან სამუშაო ტიპის შეხვედრებს იანვრის დასაწყისში გამართავენ. პროცესში აქტიურად არიან ჩართული პარტია ლელოს წარმომადგენლებიც. ოპოზიციონერი დეპუტატები პრეზიდენტის ინიციატივას ოპტიმისტურად უყურებენ და იმედოვნებენ, რომ პროცესი კონკრეტული შედეგის მომტანი იქნება. იანვრის პირველ რიცხვებში იქნება უკვე ესეთი საქმიანი შეხვედრა სტრატეგია აღმაშენებელთან პრეზიდენტის და რა თქმა უნდა ჩვენ ყველანაირად შევეცდები ჩვენი პოზიტიური წვლილი შევიტანოთ ამ პროცესში. იმედი გვაქვს, რომ იგივე არ მოხდება, თუნდაც უკვე რომ რაღაც შეთანხმებამდე მივიდეთ, იგივე არ მოხდება, რაც მოხდა მიშელის დოკუმენტთან დაკავშირებით, როდესაც თითქმის ყველა პუნქტი დაარღვია ქართულ მოცემამ. საქართველოს პრეზიდენტმა ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი დაინიცირა, რომელშიც ჩვენ მივიღებთ მონაწილეობას. ჩვენ ოპტიმიზმურად განწყობილნი და გვინდა ვნახოთ მორალურად და პოლიტიკურად სწორი პროცესი. ჩვენ თავიდანვე ვთქვით, რომ არ ვაპირებთ პროცესში პროცესისთვის მონაწილეობას. ჩვენ ვაპირებთ, რომ სწორი მორალური და პოლიტიკური შინაარსები შევქროთ საქართველოს პრეზიდენტთან და სხვა კოლეგებთან ერთად და იმედი გვინდა გამოვთქვათ, რომ ეს პროცესი გამოიღებს კონკრეტულ შედეგებს. პრეზიდენტის ინიციატივას პოლიტიკური მხარების შერიგების თაობაზე დადებით ადაფასებენ ქართულ ოცნებაშიც. უმრავლესობაში ამბობენ, რომ მზად არიან შერიგებისა და მოლაპარაკების მაგიდასთან დასხდნენ, მაგრამ არსებობს წითელი ხაზები. მმართველი გუნდისთვის კონსტრუქციულ დიალოგზე საუბარი მიუღებელია მაშინ, როდესაც მეორე მხარე აქციებს აანონსებს. მზადობა გვაქვს ჩვენი ქვეყნისა და საზოგადოების ინტერესებიდან გამომდინარე მაქსიმალურ კონსტრუქციულ რეჟიმზე და ამ პროცესებში, ასე ვთქვათ, ჩართულობაზე მხოლოდ იმ პირობების გათვალისწინებით, რომ რადიკალურმა ოპოზიციამ რეალურად უნდა გადადგას კონსტრუქციული ნაბიჯები და აღიაროს ყველა ის დანაშაული, რომელიც მათ ჩაიდინეს წლების მანძილზე, ისევე როგორც უნდა
საბოლოოდ წერტილი დაუსვას იმ უსამართლო და უსაფუძვლო მოთხოვნებს, რაც მსჯავრდებულ სააკაშვილის გათავისუფლებას და ბადამდელ არჩევნებს ეხება. როდესაც პოლიტიკური ძალა აპელირებს მხოლოდ მისი ფაქტობრივი ლიდერის, რომელიც არის უცხო ქვეყნის მოქალაქე, მიზნებით და დანარჩენი პოლიტიკური საკითხები მას არ აინტერესებს, რასაც ასევე საჯარო დამბობს, ბუნებრივია, რომ ის თავშივე გამორიცხავს ყოველგვარ პოლიტიკურ თამაშის წესებს. Ეს არის, ასე ვთქვათ, ის მიზეზი, რის გამოც ეს პოლიტიკური ძალა ტრიალებს ერთი და იგივე წრეზე. საზოგადოება დაიღალა დაპირისპირებით და პოლარიზაციით. პირველ რიგში ამ ქვეყანაში უნდა შევძლოთ ერთმანეთთან საუბარი და შემდგომ შეთანხმება. ამის შესახებ სალომე ზურაბიშვილმა ორბელიანების სასახლეში სხვადასხვა რელიგიური კონფესიების წარმომადგენლებთან შეხვედრის დროს ისაუბრა. ზურაბიშვილის განმარტებით შერიგების პროცესი საკმაოდ რთულია, თუმცა თუ არ დაიწყო პროცესი, ქვეყანა ჩიხშიშება. საზოგადოება დაიღალა ამ დაპირისპირებით, ამ პოლარიზაციით და სურვილი აქვს რაღაცა ფორმით, რომ ჩვენ გამოვიდეთ ჩეხური მდგომარეობიდან. მე მზად ვარ, როგორც ამ ქვეყნის პრეზიდენტი, რომ ამ პროცესში ეს პროცესი დაიწყო და ამ პროცესში ჩემი წვლილი შევიტანო და რამდენადაც შემიძლია ეს პროცესი მივიყვანო იქამდე, რომ ამ ქვეყანაში რაღაცნაირად შევძლოთ პირველ რიგში და პირველ ეტაპზე, როგორც მინიმუმი, ერთმანეთთან საუბარი და შემდგომ შეთანხმება თუნდაც რაღაც რიგ საკითხებზე. არა მაქვს ილუზიები მის შესახებ, რომ ეს ადვილი პროცესი არის, ან ხვალვე რამე შედეგს დავდებთ, მაგრამ თუ არ დავიწყებთ, ნამდვილად ვიცი, რომ ამ ჩეხურ სიტუაციაში ჩავიძირებით ქვეყანასთან ერთად. აზარტული თამაშების რეგულირების კანონპროექტი პარლამენტმა დღევანდელ რიგ გარეშე სესიაზე უნდა დაამტკიცოს. განსაკუთრებული მოსაზრებები აქვთ ამ საკითხთან დაკავშირებით ოპოზიციის წარმომადგენლებს. ერთი ნაწილი თვლის, რომ ინიციატივა კარგია, თუმცა მას პოლიტიკური სარჩული აქვს, ხოლო მეორე მხარე ამბობს, რომ არ არის მართებული ზრდასრულ ადამიანს მისი მოხმარება შეეზღუდოს. აზარტული თამაშების რეკლამის შესახებ კანონი არის ის სატყუარა, ის საკბილო, რომელიც საქართველოს მთავრობამ გადაუგდო საქართველოს მოსახლეობას იმის საჩვენებლად, რომ აი როგორი მზრუნველი და მომუშავე მთავრობა ყავს. ამ კანონს დიდი შინაარსი არ აქვს, გარდა იმისა, რომ მთავრობა ამ კანონით ძალიან უხეშად ერევა ზრდასრული ადამიანების უფლებაში, რომ თვითონ განსაზღვრონ, როგორ განიტვირთონ. რეგულაცია ნამდვილად გჭირდებოდა, თქვა პირთა წრის განსაზღვრა და ასე შემდეგ, ამას რა თქმა უნდა ამის საჭიროება არსებობს ქვეყანაში, მაგრამ მე ამ კეთილშობილობი მიზნის უკან ხედავ კიდე ფარული მიზანს ხელისუფლების, რომ ის წირი დაბინასება, რაც აქვს მედიას, ისიც შეუმცირდეს და ფაქტია, რომ მედიისთვის ეს სერიოზული დარტყმა იქნება. მივიღებთ ამ კანონს და ცვლილებებს იმისათვის, რომ ერთის მხრივ მინიმუმამდე დავიყვანოთ ეს რისკები, რაზეც პრაქტიკულად საზოგადოების უდესი ნაწილი საუბრობს და პრინციპში შეთანხმება არსებობს საყოველთაო მასთან დაკავშირებით, რომ აუცილებელია, რომ ეგრეთ წოდებული ონლაინ კაზინოები მოექცნენ რეგულაციებში და ასაკი იყოს ზღრული 25 წლამდე, ასევე შეიზღუდოს რეკლამა იმისათვის, რომ იმ მიზანს მივახციოთ, რასაც ქვია, ავარიდოთ ყოველგვარ ფინანსურ და არამხოლოდ ფინანსურ დაზიანებას ჩვენი ახალგაზრდები. ფსიქოტროპული მედიკამენტების უკანონო რეალიზაციის ფაქტზე პასუხის გებაში იქნა მიცემული ხუთი პირი. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულები მათივე მფლობელობაში არსებულ აფთიაქებში სალიცენზიო პირობების დარღვევით ფიზიკურ პირებზე რეცეპტის გარეშე ყიდდნენ ფსიქოტროპულ წამლებს, რითაც ხელს უწყობდნენ ეგრეთ წოდებულ სააფთიაქო ნარკომანიას. მათ კანონდარღვევით ჯამში დაახლოებით 850,000 ლარის ღირებულების სპეციალურ კონტროლს დაქვემდებარებული მედიკამენტი გაყიდეს. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 192 მუხლით მიმდინარეობს, რაც სასჯელის სახით თავისუფლების აღკვეთას 3-დან 5 წლამდე ვადით ითვალისწინებს. ბრალდებულები თბილისის და რუსთავის სხვადასხვა უბანში მდებარე მათივე მფლობელობაში არსებულ აფთიაქებში სალიცენზიო პირობების დარღვევით ახორციელებდნენ ფსიქოტროპული მედიკამენტების რეალიზაციას ფიზიკურ პირებზე რეცეპტის გარეშე, რითაც ხელს უწყობდნენ ეგრეთ წოდებულ სააფთიაქო ნარკომანიას. აღნიშნული ქმედებით ბრალდებულებმა მიიღეს დიდი ოდენობით შემოსავალი, ხოლო სამოქალაქო ბრუნვაში ყოველგვარი რეგულაციისა და ნებართვის გარეშე შევიდა ჯამში დაახლოებით 850,000 ლარის ღირებულების ფსიქოტროპული და სპეციალურ კონტროლს დაქვემდებარებული მედიკამენტები.
საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული პროგრამის განახლებული რეგიონების პარკლებში ზესტაფონში ქალაქის ცენტრალურ ქუჩაზე არსებული შენობების რეაბილიტაცია მიმდინარეობს. პროექტი ქალაქის ურბანულ განახლებას ითვალისწინებს, რომლის პარკლებშიც კეთდება ცენტრალურ მაგისტრალზე არსებული მრავალსართულიანი კორპუსების ფასადები. ასევე მიმდინარეობს სკვერების რეაბილიტაციაც. განახლებული რეგიონების პროექტის პარკლებში მიმდინარეობს ზესტაფონში ცენტრალური ქუჩის ფასადების და მთლიანად კორპუსების რეკონსტრუქცია. ჩვენ ცოტა ხნის წინ დავამთავრეთ საგზაო ინფრასტრუქტურული სამუშაოები იგივე ქუჩაზე და ფაქტიურად აი ამ პროექტის დასრულების მერე მთლიანად განახლებულ ცენტრალურ უბანს მივიღებთ ქალაქში. ზესტაფონის მუნიციპალიტეტში ძალიან სერიოზული სამუშაოები მიმდინარეობს განახლებული რეგიონების პროექტის შესაბამისად. თითქმის ქალაქის მთელი მრავალსართულიანი ბინების ფასადები წესრიგდება თავიდან ბოლომდე, დავათვალიერეთ ეს სამუშაოები. მოკლედ, ძალიან სერიოზული ტემპებით მიდიან მშენებლები და ვფიქრობთ, რომ იმ ვადებში, რომელიც მათ განსაზღვრული აქვს, ჩაეტევიან და ძალიან კეთილმოწყობილი ინფრასტრუქტურა შეემატება ზესტაფონის მუნიციპალიტეტს. არეულობა სოხუმში ოკუპირებულ აფხაზეთში ოპოზიცია ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის იმპიჩმენტს ითხოვს. სოხუმის ცენტრში მომიტინგეებმა დე-ფაქტო სამთავრობო შენობებთან კორდონის გარღვევა სცადეს, იყო შეტაკებებიც. დაშავებულების შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. აქციის მონაწილეების დასაშლელად გამოიყენეს კვამლი. ოპოზიციის წარმომადგენლებმა დე-ფაქტო პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ რეზოლუცია მიიღეს, რომელშიც მათი მოთხოვნებია გაწერილი. ისინი სხვა საკითხებთან ერთად ოკუპირებულ რეგიონში, ეგრეთ წოდებულ პარლამენტში დე-ფაქტო პრეზიდენტის გადაყენების პროცედურის დაწყებას და ეგრეთ წოდებული პრემიერ-მინისტრის პოსტის გაუქმებას ითხოვენ. ქვეყანა მეექვსე ტალღის მოლოდინშია. ეპიდემიოლოგების სადღესასწაულო პერიოდის შემდეგ ინფიცირებულთა და ლეტალობის მაჩვენებლის ზრდას არ გამორიცხავენ. მათი განმარტებით, იმ შემთხვევაში, თუ ომიკრონის შტამი მოსახლეობაში მასშტაბურად გავრცელდება, მდგომარეობა მეტად დამძიმდება. სპეციალისტები მოსახლეობას ისევ იმუნიზაციის პროცესში აქტიურად ჩართვისა და რეგულაციების დაცვისკენ მოუწოდებენ. მდგომარეობა ქვეყანაში არის ძალიან რთული, ველოდება სადღესასწაულო დღეები, რაც რა თქმა უნდა თავისუფლად გაზრდის მობილობას, როგორც ქალაქში შიგნით, ასევე ქალაქებს შორის და რაც გამოიწვევს ინფექციის უკონტროლო გავრცელებას. შეიძლება ითქვას, რომ სადღესასწაულო დღეების შემდეგ პირდაპირ შევაბიჯებთ მეექვსე ტალღაში. რამდენად რთული იქნება, ეს უკვე დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად დაიცავს მოსახლეობა სადღესასწაულო დღეებში რეგულაციებს და რამდენად სწრაფად ჩაერთვება ჩვენი მოსახლეობის აუცრელი ნაწილი იმუნიზაციის პროცესში. მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ისევ საყურადღებოა. ქვეყანაში დაფიქსირდა ომიკრონი შტამი, ცხადია, ეს გარდაუვალიც იყო და ამასთან დაკავშირებით კეთდებოდა კიდეც აქცენტები. თუ კი გავითვალისწინებთ ომიკრონის სწრაფ გავრცობადობას, არ არის გამორიცხული, რომ მეტი მისი მასშტაბები გაიზარდოს და არც ის არის გამორიცხული, კიდევ უფრო მეტი ადამიანი დასნებობდეს სწრაფი გავრცობადობის შემთხვევაში და არავაქცინირებულ მოსახლეობაში. ცხადია, რა თქმა უნდა, შესაძლებელია, რომ გარკვეული პრობლემები ჰოსპიტალურ სექტორსაც შეექმნეს. ამიტომ რეკომენდაციები უმნიშვნელოვანესია ნიღბის ტარების პროცენტული მაჩვენებლების გაზრდა და ვაქცინაციის პროცესის აქტიურობა. გასული დღეღამის განმავლობაში საქართველოში COVID-მა კიდევ 52 მოქალაქე იმსხვერპლა და ინფიცირდა 2719 პირი. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თამარ გაბუნიას განცხადებით, ომიკრონის გავრცელების ფონზე შემთხვევების ძალიან სწრაფი მატება სავარაუდოდ მოსალოდნელია იანვრის მეორე ნახევარში. მას ახასიათებს გაცილებით მეტი გავრცელების მაჩვენებლები, ვიდრე დელტა ვარიანტს ახასიათებდა. კლინიკური მიმდინარეობა ჯერჯერობით ჩამოყალიბებული ბოლომდე არ არის. შანსი, რომ მაინც მსუბუქი მიმდინარეობა, თუმცა ეს მაღალი რისკი არსებობს ამის, რომ გადაიტვირთოს ისევ ჰოსპიტალური სექტორი და დაფიქსირდეს დიდი რაოდენობით პაციენტები კლინიკებში და შესაბამისად გარდაცვალებული შემთხვევების ზრდა დროის მცირე მონაკვეთზე აქვს საუბარი. რა თქმა უნდა, ტრაექტორიის შეცვლა მარტო შეუძლია ადამიანების ქცევის ცვლილებას პირველში პირბადის ტარება, რომელიც არის 28% და ის უნდა მინიმუმ 90% უნდა გახდეს და ვაქცინაციის ინტენსიფიკაციის გაზრდა. მხოლოდ ეს ორი ინტერვენცია არსებობს შესაძლებლობის, რომ ჩვენ ამ ეტაპზე შევაკავოთ ინფექციის ფართომასშტაბიანი გავრცელება. სხვა მეტი ბერკეტი არ არსებობს. სახელმწიფომ ყველა სცენარისთვის უნდა იყოს მზად, უნდა ჰქონდეს მობილიზებული საწოლები, თუ საჭიროა ასე ვთქვათ საველე ჰოსპიტლების მზაობის გეგმა კიდევ უფრო ფართომასშტაბიანის და ასე შემდგომ. მეტი უბრალოდ სხვა ბერკეტი ამ ეტაპისთვის, არათუ ჩვენს ქვეყანას მსოფლიოს სხვა ქვეყნებსაც არ გააჩნიათ. ძირითადი კვლევები, რომელიც გამოქვეყნებულია სამხრეთ აფრიკაში, დიდ ბრიტანეთში და ამერიკაში, მიუთითებენ, რომ დაავადების მიმდინარეობა არ არის უფრო მძიმე, ვიდრე დელტა. ხასიათდება გაციების მსგავსი სიმპტომატიკით, ყელის ტკივილი, ჩაფხაჭნის შეგრძნობა ყელში, ცხვირი და გამონადენი ან ცხვირი ცუნთქვის გაძნელება
შესაძლებელია ხოლა დაბალი ტემპერატურა, ამის ოფლიანობა დაემატა ამ სიმპტომების ჩამონათვას ერთ-ერთ ბოლო კვლევაში არ ახასიათებს მაღალი ტემპერატურა, არ ახასიათებს ძლიერი ტკივილი, კუნთების სახსრების, ძლიერი თავის ტკივილი, არ არის დამახასიათებელი, არ ფიქსირდება პნოსისა და გემოვნების დაკარგვის შეგრძნება, ასე რომ ამ მხრივ მიმდინარეობა იმ მასალაზე დაყრდნობით, რა დღეისათვის არის ხელმისაწვდომი, იუთებს, რომ ომიკრონი მიმდინარეობს შედარებით მსუბუქად. Ასეთი გახდა 22 დეკემბერი დიას ეთერში. Მე ხვალამდე დაგემშვიდობებით, შევხვდებით ერთმანეთს ხვალ 19-ზე ნახვამდის.